ნამდვილად ღირს უნივერსიტეტში სწავლა, უბრალოდ არის რაღაც ისეთი სიტუაციები, ჯერჯერობით ეს რეფორმა ისეთია, რომ რაღაც დაუვლადებელი რაღაცებიც არის. და ის ხილების შედგენა, რომ სტუდენტს რო უხდება არჩევა და ხშირად საგნებიანი ხდება ერთმანეთს. განათლების რეფორმა არის სასწრაფოდ გასატარებელი ქვეყანაში, რადგან ეს არ არის უნივერსიტეტი და შემიძლია ჩემი პირადი აზრით გითხრათ, 100 წლიანი უნივერსიტეტი გადაგვერდათ გადაქცეული არის ეს კოლეჯი. მხოლოდ და მხოლოდ ამის. ჩემი აზრით ის, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პირველი ქართული უნივერსიტეტი, მარტო სახელისთვის ის ხარო მარაფერი ხარ, მაგრამ ეს ძალიან კარგი პედაგოგები ან ლექტორები და მე პირადად ისე მაგისტრატურაზე აქვაპირე განხილებას. არის ფაკულტეტები, სადაც მართლა არის სწავლება და არის მოთხოვნა და არის ფაკულტეტები, სადაც მართლა არ არის სწავლა. არ სწავლება, სტუდენტი არ არის მაღალი და ალბათ რა ვიცი, ბავშვებით რამდენი მაყოფილეები არიან ძირითადად. მაგრამ ის ვიცი რა გამოცდების დროს იმასე მეც ხოვენ ვიდრე ასწავლე. რა თქმა უნდა, ეს იმიტომ რომ უნივერსიტეტი ყოველთვის ცოდვის ტაძარი იყო და დარჩება ცოდვის ტაძრა და ჩემშვისაც და ყოველას ვიჩევ რა ჩააბაროს რეგიონის სახელმწიფოს. წმინდათა წმინდა და ტაძარია ცოდვის. როგორ ფიქრობთ, რომ სწავლის როგორი დონე არის დღეს უნივერსიტეტში? მე ვფიქრობ, რომ სწავლის უმაღლესი დონეა. შენ როგორ ყოფილი სტუდენტი რა, ანუ როგორ ფიქრობს, რო ყოფილად მიიღე განათლება და რასაც ელოდი ის დაგხვდა? ანუ რასაც ელოდი, ჩემ ელოდი ნამდვილად არ გამართა და ამაში დავწმუნდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დავამთავრე უნივერსიტეტი და ვარ უშევარი. არაჩვეულებრივი ლექტორები არიან, მაღალ კვალიფიციური. პირადად მე იუდი ფაკულტეტზე სწავლობდა. ძალიან მაღალი ვარ, არ მეგონა და ძალიან და ტიპის პრობლემები შეიძლება დახვდეს სტუდენტს, რომელიც ჩააბარებს უნივერსიტეტში. ტექნიკური სახის პრობლემები, მაგალითად რეგისტრაციასთან დაკავშირებული პრობლემები, რომელსაც საგნები არის არჩევითი, გადასებული და დაიყოლა ძალიან ყურადღებით, რომ ადგილი მოიპოვა საგანზე, სასურველ საგანზე. ყველას დაასწრო, რომ ჩადგე რიგში მაგალითად. მე ღირს, იმიტომ რომ აი ეს უმაღლესი სასწავლებელია და ასე თუ ისე მაინც სასწავლა, ვიდრე სხვა სასწავლებელი შედარებით, რა. ეხა ალასანია და სხვები რო არის კიდე ის, რომ აი სასწავლებელია, გადასახადის დაახლოებით მე მგონი 7000-ია ქორწები და. გავი ახ. ეკონომ რა ვიცი, უფრო ვისაც გული არა, ხო და დაბალი დონეთვის მაინც სასწავლებელი უფრო ძირითადად ხდება, რა და. სხვა კიდე რა ვიცი, ვისაც საშუალება აქვს ისწავლოს და ვისაც არა და ეს. ჩემსაც ღირს კი. დონე ალბათ ჯერჯერობით ნოაში უკეთესი იქნება. თუ კარგი მეკანი ეყოლება უნივერსიტეტს, მართველი. ზოგადად დონე შეიძლება არ არის დამაკმაყოფილებელი, მაგრამ ჩემი აზრით ღირს. ან რა სკოლის ხო პრატო არ არის დონე დამაკმაყოფილებელი და რატო ღირს? ან ბევრი საკითხია რაღაც შეიძლება ისეთი ტექნიკური მხარე უფრო როგორც საცხოვრს არ უსწავლოს. მაგრამ თვითონ გააჩნია სპეციალობა სალბათ რა იმიტომ რომ ჩემ სპეციალობაზე კარგი სპეციალისტები არიან და თუ გინდა სწავლა ისტორიკოსი ვარ და თუ ამ მიმართულებით გინდა ცოდნა მიიღო ალბათ ყველაზე კარგი ადგილი ჯავახიშვილის უნივერსიტეტია. ჯავახიშვილის იმიჯი მხელ არ აღმოჩნდა რომ ჩემ კურალდე მოსულიყო რა ESM-ი იყო ყველაზე სახელოვანი ასე თაში და მაგრამ გადაწყვიტე ის ჩამოვარდა. მოდეს სწავლის ხარისხი არის მაღალი და ეს ნიუროდაც მაღალი. სხვა საქმე დასაქმებაზე როგორ მოქმედებს სახელი, ანუ ის ინსტიტუტი რომელიც დაამთავრა. მაგ შემთხვევაში ბევრად მეტი პირადის უბა კერძო ინსტიტუტებს უნდა ჯავახიშვილი. თეატრო ჩააბარო ჯავახიშვილი თუ რომელიმე. კი, კი. მე მაინც ჩემი ამბიცია იყო ჩემი სტუდენტობისაც ჯავახიშვილი მესალა რა თქმა უნდა ვერ მოვხდი. педагогиური უნივერსიტეტი დავამთავრე, მაგრამ მაინც უნივერსიტეტი მე დღემდე მიყავს და ჩემში ყოველთვის მრჩევა მას.